პარლამენტის არჩევნების შედეგებს. არჩევნების შედეგების შეჯამებამდე მოხდება საოლქო საარჩევნო კომისიებში შესული საჩივრების განხილვა. ადმინისტრაცია დეტალურად შეისწავლის ყველა საჩივარს და თითოეულ გადაცდომაზე ეთნება შესაბამისი რეაგირება. მოცემული დროისათვის საოლქო საარჩევნო კომისიებში არის შესული 450 საჩივარი. საოლქო საარჩევნო კომისიებში შესული საჩივრების უმეტესობა ასევე დღის განმავლობაში დაიწერა საარჩევნო უბნებზევე, ხოლო ხმების დათვლასთან დაკავშირებით თანახმად პირდაპირ შევიდა და დაიწერა საოლქო საარჩევნო კომისიებში. საჩივრების უმეტესი ნაწილი პროცედურულ ხარვეზებს შეეხება და ძირითადი მოთხოვნა 280 შემთხვევაში არის კომისიის წევრებისათვის დისციპლინური პასუხისგებლობის ზომის დაკისრება, თუმცა საოლქო საარჩევნო კომისიებში არის შესული სხვა მოთხოვნების შემცველი საჩივრებიც, მაგალითად უბნის შედეგების ბაცილობაზე დაწერილი არის 45 საჩივარი, გადასატანის საარჩევნო ყუთის ბაცილობაზე დაიწერა 16 საჩივარი, ხოლო ადმინისტრაციული სამართალდამღვევის ოქმის შედგენა მოთხოვნილია 23 შემთხვევაში. მინდა შეგახსენოთ, რომ კანონმდებლობის თანახმად საუბნო საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილება შეიძლება გასაჩივდეს 2 დღის ვადაში ზემდგომ საოლქო საარჩევნო კომისიაში. საოლქო კომისია საჩივრის რეგისტრაციიდან განხილვისათვის აქვს ასევე 2-დღიანი ვადა. საოლქო საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილება შეიძლება გასაჩივდეს საქალაქო სასამართლოში, რომელიც საჩივრის მიღებიდან ასევე 2 დღის ვადაში მიიღებს გადაწყვეტილებას, და საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება 1 დღის ვადაში არის შესაძლებელი, რომ გასაჩივდეს სააპელაციო სასამართლოში, ხოლო სააპელაციო სასამართლო ასევე 1 დღის ვადაში იღებს გადაწყვეტილებას. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება არის საბოლოო და აღარ საჩივდება. ეხლა მინდა გადაცნოთ ინფორმაცია წინასწარი პირველადი შედეგების საქართველოს პარლამენტის არჩევნების პროპორციული საარჩევნო სისტემით. როგორც გითხარით, საერთო ჯამში იყო 3857 საარჩევნო უბანი, სადაც გაიმართა საქართველოს პარლამენტის არჩევნები. შესული არის მონაცემები 3626 საარჩევნო უბნიდან, ანუ ეს არის უბნების პრაქტიკულად 95%. და ხმები შემდეგნაირად გადანაწილდა. ნომერი 1 პარტია თეთრები. მიღებული ხმების რაოდენობა არის 1976. ეს არის პროცენტულად 0.11%. ნომერი 2 ბაქრაძე უგულავა ბოკერია ევროპული საქართველო მოძრაობა თავისუფლებისათვის. მიღებული ხმების რაოდენობა 68.558. პროცენტულად 3.79%. ნინო ბურჯანაძე ერთიანი საქართველო დემოკრატიული მოძრაობა ნომერი 3 15.445 ხმა, ეს არის 0.85%. ნომერი 4 დავით ჭიჭინაძე ტრიბუნა ხდმ მიღებული ხმების რაოდენობა არის 9605, რამაც შეადგინა 0.53%. ნომერი 5 საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებული ოპოზიცია ძალაერთობაშია. მიღებული ხმების რაოდენობა 486.963, პროცენტულად ეს არის 26.92%. ნომერი 6 მომავალი საქართველო მიღებული ხმები 2533, პროცენტულად კი 0.14%. ნომერი 7 თამაზ მეჭიაური ერთიანი საქართველოსათვის 2617 ხმა, პროცენტულად 0.14%. ნომერი 8 დავით თარხანმოურავი ირმა ინაშვილი საქართველოს პატრიოტთა ალიანსი მიღებული ხმების რაოდენობა არის 57.579, პროცენტულად 3.18%. ნომერი 9 გაჩეჩილაძე მწვანეთა პარტია 1278 ხმა, პროცენტულად კი 0.07%.
Номери 10 Шалва Нателашвили, საქართველოს ლეიბორისტული პარტია, მიღებული ხმების რაოდენობა 18.51, რამაც შეადგინა 1%. Номери 11 Შრომელთა სოციალისტური პარტია 649 ხმა, 0.04%. Номери 12 მოძრაობა თავისუფალი საქართველოსათვის 697 ხმა, 0.04%. Номери 13 რეფორმერი 1980 ხმა, 0.11%. Номери 14 ბეჟან გუნავა, ქართული არჩევანი 2052 ხმა, 0.11%. Номери 16 ახალი ქრისტიან დემოკრატები 422 ხმა, 0.02%. Номери 17 ირაკლი ოქუაშვილი, გამარჯვებული საქართველოს 3587 ხმა, 0.2%. Номери 18 მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს 1046 ხმა, ეს არის 0.06%. Номери 19 მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ჩვენი საქართველოს სოლიდარობის ალიანსი 7828 ხმა, პროცენტულად ეს არის 0.43%. Номери 20 საქართველო 1189 ხმა, 0.07%. Номери 21 თავისუფალი საქართველო კახაკუკავა გიორგი წულაია 6096 ხმა, 0.34%. Номери 23 ახალი ძალა 1419 ხმა, 0.08%. Номери 24 ალეკო ელისაშვილი მოქალაქეები 24252 ხმა, რაც არის 1.34%. Номери 25 თავისუფალი დემოკრატები 5055 ხმა, პროცენტულად ეს არის 0.28%. Номери 26 ეკა ბასილაია, პარტია სამართლიანობისათვის 1955 ხმა, 0.11%. Номери 27 საარჩევნო ბლოკი გიორგი ვაშაძე, სტრატეგია აღმოჩენებელი 57006 ხმა, პროცენტულად 3.15%. Номери 28 ქართული ფესვები 1865 ხმა, ეს არის 0.1%. Номери 30 შეცვალე საქართველო 1229 ხმა, 0.07%. Номери 31 თავისუფლება ზვიად გამსახურდია გზა 2679 ხმა, 0.15%. Номери 32 სახალხო პარტია 982 ხმა, 0.05%. Номери 33 ეროვნულ დემოკრატიული პარტია ედპ 555 ხმა, 0.03%. Номери 34 სოციალური სამართლიანობისათვის 2695 ხმა, ეს არის 0.15%. Номери 36 გირჩი 53457 ხმა, აღნიშნულმა შეადგინა 2.95%. Номери 41 ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო 870453 ხმა, რაც არის 48.12%. Номери 42 რეფორმატორები 2629 ხმა, პროცენტულად 0.15%. Номери 43 ზვიადის გზა ღმერთი სიმართლისა და ქვეყნისათვის 1901 ხმა, პროცენტულად 0.11%. Номери 44 ლევან ჩაჩუა გურამ ფალავანდიშვილი ქართული იდეა 7979 ხმა, პროცენტულად კი ეს არის 0.42%.
Номери 45 ეროვნული დემოკრატიული მოძრაობა 4469 პროცენტულად 0.25 მიასები%. Номери 46 გია ჟორჟოლიანი სოციალ-დემოკრატები საქართველოს განვითარებისათვის 3979 ხმა პროცენტულად 0.22 მიასები%. Номери 47 ზვია ძიძიგური საქართველოს კონსერვატიული პარტია 2908 ხმა პროცენტულად 0.16 მიასები%. Номери 48 არჩევანის სამშობლოსათვის 503 ხმა 0.03 მიასები%. Номери 49 ჯონდი ბაღათურია ქართული დასი 942 ხმა 0.05 მიასები%. Номери 50 პროგრესული საქართველო 941 ხმა 0.05 მიასები%. Номери 51 საქართველოს ძალოვან ვეტერანთა და პატრიოტთა პოლიტიკური მოძრაობა 3058 ხმა პროცენტულად არის 0.17 მიასები%. Номери 52 სერგო ჯავახიძე ევროატლანტიკური ვექტორი 418 ხმა პროცენტულად 0.02 მიასები%. Номери 43 ტრადიციონალისტები 465 ხმა 0.03 მიასები%. Номери 44 ანა რეხვიაშვილი სახალხო მოძრაობა ქრისტიან დემოკრატები 319 ხმა პროცენტულად 0.02 მიასები%. Номери 45 ქართული მარში ეროვნული მოძრაობა 4578 ხმა პროცენტულად 0.25 მიასები%. Номери 46 ლელო მამუკა ხაზარაძე 47730 ხმა პროცენტულად 3.19 მიასები%. Номери 47 მამულიშვილთა ორდენის სამშობლო 746 ხმა 0.04 მიასები%. და ბოლოს ნომერი 60 საქართველოს განვითარების პარტია 1467 ხმა, ეს არის 0.08 მიასები%. კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ეს არ არის უბნების 100%, ეს არის უბნების 95%, ანუ მონაცემები არის 3626 საარჩევნო უბნის მიხედვით. მოცემული ყოველ წუთიერად ნახვდება ინფორმაცია და თქვენ შეგიძლიათ თვალი ადევნოთ აღნიშნულ ინფორმაციას. რაც შეეხება მაჟორიტარ კანდიდატებს, მე ვიცი, რომ თქვენ ძალიან გაინტერესებთ ასევე მაჟორიტარი კანდიდატების მიერ მიღებული ხმები და რამდენიმე ორი ტურები გაიმართება. მიმდინარეობს ამ წუთებშიც ონლაინ რეჟიმში საუბნო შემაჯამებელი ოქმების ატვირთვა და თითოეულ თქვენგან შეუძლია თვალი ადევნოს აღნიშნულ პროცესს. მე შემიძლია გაგაცნოთ პროცედურა, რომ საარჩევნო კანონმდებლობის თანახმად, თუ მაჟორიტარული საარჩევნო სისტემით ჩატარებული არჩევნების პირველ ტურში საქართველოს პარლამენტის წევრი ვერ აირჩა, ცენტრალური საარჩევნო კომისია პირველი ტურის შეჯამებასთან ერთად ასევე ნიშნავს არჩევნების მეორე ტურს, რომელიც იმართება არჩევნებიდან მესამე შაბათს და მესამე შაბათი გამოდის 21 ნოემბერს. რაც შეეხება რაოდენობრივად რამდენი მეორე ტური გაიმართება, თქვენ ადევნებთ თვალყურს და მონაცემი იქნება ონლაინ რეჟიმში განახლებული. რატომ არ წარმოგიდგენთ ამ მონაცემს, მე შესაძლოა გაქვთ კითხვა. იქიდან გამომდინარე, რომ მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა საუბნო შემაჯამებელი ოქმები, ზოგიერთ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში არის ოქმების 30% შესული, ზოგან 60%, ზოგან 80%, ზოგან უფრო მეტი და ნაკლები, არ იქნება ვალიდური და სწორი მონაცემი. მე თქვენ წინასწარ მოგაცხადოთ ინფორმაცია, თუნდაც წინასწარი რამდენ ოლქში გაიმართება მეორე ტურები, იქიდან გამომდინარე, რომ ხშირ შემთხვევაში კანდიდატები ძალიან ახლოს გადან ერთმანეთთან ხმების რაოდენობის მიხედვით და შესაძლოა თითოეული უბნის შედეგებს ჰქონდეს გადაწყვეტილი მნიშვნელობა. კი ბატონო. მათ შორის მაგალითად საუბარი არის
ეს იყო პირდაპირი ჩართვა ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან.